მოგესალმებით შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. შეკითხვები წამოვა ძალიან ისე სპონტანურად და მინდა გავერკვეთ სიტუაციაში, ანუ რა სიტუაციაში იმყოფება ჩაფიქრებული პიროვნება, რა სიტუაციაში იმყოფებით თქვენ და რა სიტუაცია, როგორ ხედავს იმ სიტუაციას, რაშიც ორივე თქვენ იმყოფებით. აბა ვნახოთ. აბა როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? რა სიტუაციაშიც თქვენ იმყოფებით? თქვენ ორი. ნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნება ამოვიდა, გაბრაზებული, განაწყენებული, რასაც ვერ ვიტყვი მაგალითად თქვენზე. თქვენ მშვენივრად გრძნობთ თავს. მოდით აბა ვნახოთ, აი ეს კონფლიქტი, აშკარად კონფლიქტი იყო თქვენ შორის. ამ კონფლიქტის წამომწყები რომელი იყო? კონფლიქტი საიდან წამოვიდა? კონფლიქტი წამოვიდა თქვენგან. თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ იყავით მიზეზი ამ კონფლიქტის. თუმცა პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება ძალიან განაწყენებული ჩანს. მოდით ახლა ვნახოთ, შევეკითხოთ, აი ეს პიროვნება რა სიტუაციაში იმყოფება ახლა ამჯერად? ეს პიროვნება ამჯერად ამ ეტაპზე მზად არის კომპრომისზე წავიდეს თქვენთან და დათმობაზე. აცნობიერებს ყველაფერს აბსოლუტურად და ფიქრობს. შეიძლება ითქვას, ვერაფერს ვერ აკეთებს. ვერ უდებს გულს ვერაფერს. აბა მოდით ახლა ვნახოთ თქვენ. თქვენ ყოველივე ამის მერე. თქვენი განწყობა მაინტერესებს, რა სიტუაციაში იმყოფებით თქვენ, თქვენი განწყობა, ფიქრები. როგორ ხედავს ტარო? აბა ნახოთ. თქვენ თავს გრძნობთ იცით როგორ? აი როგორც ტრეთს რომ გამოუშვებენ გალიიდან, ტრეთს და ეს რო უყურებს სივრცეს, თავისუფალ სივრცეს და რომ არ სჯერა, რომ ის არის თავისუფალი. აბა ნახოთ ახლა, ძალიან მაინტერესებს, როგორ გრძნობთ თქვენ თავს ამ ურთიერთობაში? როგორ გრძნობთ თქვენ თავს ამ ურთიერთობაში? თავს ვერ გრძნობდით კარგად, ჩემოკარგო. არ იყო თქვენს, აი ეხლა მაინტერესებს თქვენი გრძნობები, აბა რამდენად იყო მის მიმართ და საერთოდ რატო იყავით მასთან, როცა არც გრძნობები არ ქონდათ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, ნუ რაღაცა პერიოდი თავიდან ქონდათ, ძალიან დიდი ლტოლვა, ძალიან კარგადაც იყავით ერთად რაღაცა პერიოდი, მაგრამ შემდეგ დადგა, რომ თქვენ გაციების, გრძნობების გაციების დრო, პერიოდი, ასე ვთქვათ, თქვენ ცხოვრებაში. იმდენად რომ გიწევდათ, იცით რა, უკვე დიპლომატია, რაღაცა პოლიტიკა შეიცვალეთ თქვენ მის მიმართ და გიწევდათ რაღაცა ნიღბების მორგება, რომ მას არ შეემჩნია თქვენი აი ეს გრძნობების გაციება. თუმცა
მაინც მოხდა ეს კონფლიქტი, მაინც როიტყვიან დაშორდით. მოდით აბა როგორ ხედავს ტარო ამ თქვენი ურთიერთობის აღდგენას? როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის აღდგენას? არა შემოკარგო, ეს ურთიერთობა არის თითქმის დასასრულის პირზე მისული და მხოლოდ ილუზიაში თუ შეიძლება ადამიანმა იფიქროს ამ ურთიერთობის აღდგენაზე და იმედი ჰქონდეს საერთოდ, მხოლოდ ილუზიებში და ოცნებებში. ეს ურთიერთობა აღარ აღდგება. ეს იყო პირველი ვარიანტი, ძალიან ისე სპონტანური შეკითხვები წამოვიდა. Ну, ძირითადად საუბრობდი ურთიერთობაზე, როგორც ყოველთვის, ალის და მამაკაცის შეყვარებულების ურთიერთობაზე და სიტუაციებზე, რა სიტუაციაში იმყოფება ის, რა სიტუაციაში იმყოფებით თქვენ და ზოგადად რა სიტუაციაა აი ახლა თქვენ შორის. მეორე ვარიანტი. შეიძლება ოშო ძენ ტარო. მეორე ვარიანტი. მოდით შევეკითხოთ აბა, როგორ ხედავს ტარო თქვენ სიტუაციას, თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს, რა ურთიერთობაა ეს? ეს ურთიერთობა არის რაღაც ახალის გარკვევის, ახალის დანახვის, რაღაცა გამოცდილების მიღების, რაღაცის გაცნობიერების ურთიერთობა, საკმაოდ ღრმა. აბა მოდით ნახოთ ახლა ის რა სიტუაციაშია ახლა. რას განიცდის, რა სიტუაციაშია, რას განიცდის? თქვენ წარმოიდგინეთ, მას აქვს რაღაც დანაშაულის შეგრძნება. თქვენს მიმართ დანაშაულის შეგრძნება აქვს და ძალიან დათრგუნულია და აი ამ დანაშაულის შეგრძნებას ძალიან ინტენსიურად გრძნობს, იცით? ძალიან. და მოდით აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ არა, ჯერ შევეკითხოთ თქვენ რა სიტუაციაში ხართ ახლა, რამდენად განიცდით თქვენ ამ ურთიერთობას. რაც მოხდა თქვენ შორის, ამდენად განიცდით? თქვენ უფრო აგვერდებით მას, უფრო აგვერდებით, გაქვთ იმედი, რომ ის დაბრუნდება. Ну, გრძნობთ, იცით რა, სიცარიელეს გრძნობთ მის გარეშე და გრძნობთ, რომ ძალიან თავისუფალი ხართ. ძალიან თავისუფალი. Ну, პრინციპში ის არც ზღუდავდათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ ყავდათ გვერდით, ხო? Ну, რაღაც უფრო რაღაცა ჩარჩოებში იყავით. აი, მისებურად ცხოვრობდით, როგორც მას სურდა. ანგარიშს უწევდით მის აზრებს და ეხლა ეს რომ არა გაქვთ, ხო? რაღაცნაირად, აი, ძალიან რაღაცნაირად თავისუფლად გრძნობთ თავს. თითქოს ხან ქსიამოვნებთ, ხან არა. რაღაც აი უფრო მიჩეული იყავით თითქოს აი იმ რეჟიმს, რა რეჟიმსიც ცხოვრობდით მასთან ერთად. ხო, ამ ურთიერთობამ თქვენ შეგძინათ რაღაც გარკვეული გამოცდილება და დაგაფიქრათ, იცით? დაგაფიქრათ და აი თქვენი სული კიდე უფრო მეტად გამშვენიერებულია, გამშვენიერებული ჩანს და მრავალწახნაგოვანი ამ ურთიერთობის მერე. თითქოს რაღაცების გადაფასება მოახდინეთ, რაღაცები უფრო კარგად დაინახეთ, რასაც ადრე ვერ ხედავდით. მოდით აბა როგორ ხედავს ტარო თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას როგორ ხედავს? კი, არის შემოკარგო ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. და ეს როგორ იქნება, იცით? კომპრომისი, დათმობა, აგრეთვე სურვილი, იცით? დიდი სურვილი გაქვთ თქვენ.
და შეიძლება ითქვას, რომ აი ეს დროებითი რაღაცა განშორება, ხო, დროებითი განშორება არის პირიქით თქვენი უფრო მეტად დაახლოვების მიზეზი გახდება და საწინდარი, ასე ვთქვათ. აი ეს დროებითი დაშორება, უფრო მეტად მოგენატრებათ ერთმანეთი, უფრო მეტად. და ისიც რა გისურვებით, რომ ცოტა ხანს იყავით კიდევ ასე დაშორებულები, იმიტომ რომ აი ეს დაშორება და ეს მარტო ყოფნა, ხო, თქვენიც და მისთვისაც, თქვენთვისაც და მისთვისაც არის რაღაცნაირად ტკბობა. ტკბობა, იცით, თქვენ განიცდით რაღაც დიდ მონატრებას. დიდ მონატრებას განიცდით ერთმანეთის მიმართ. და ეს არის ძალიან კარგი. ხო, აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და ერთად ყოფნა. და დაგვრჩა მესამე ვარიანტი და საუბრობთ სიტუაციებზე. რა სიტუაციაში იმყოფება ის, რა სიტუაციაში იმყოფებით თქვენ და ზოგადად როგორ ხედავს ტარო იმ სიტუაციას, რაშიც იმყოფებით ორივე თქვენ. ანუ საუბარი გვაქვს ურთიერთობაზე, თქვენს ურთიერთობაზე. იშლება ოშოძენ ტარო. პირველი შეკითხვა. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. როგორ გრძნობს თავს ის? და რა სიტუაციაში იმყოფება? როგორ გრძნობს თავს ის? ვნახოთ, როგორ გრძნობს თავს. მარტო გრძნობს თავს. მარტო გრძნობს თავს და მისი მხრიდან რაღაცა არის დასრულებული. და არსებობს კიდევ რაღაც, იცით რა, როაი ადამიანი რომ ძალიან უხეშად რომ მოიწყვიტავს რაღაცა ტვირთს და რომ გადააგდებს და აი რო იტყვის რომ რა კარგია შვებით ვსუნთქავ, ეს რა იყო, აი რაღაცა ესეთი შეგრძნება აქვს. და მოდით აბა ვნახოთ თქვენი სიტუაცია, თქვენ რა სიტუაციაში ხართ ამ ურთიერთობის მერე. ხო, აქვე მინდა გითხრათ, თუ ის პიროვნება ცოტა არ იყოს მარტოდ გრძნობს თავს, თუმცა გაუშვა ეს ყველაფერი და მოიშორა თავიდან, რასაც თვითონ აღიქვამდა ტვირთად, მაგრამ მარტოდ გრძნობს თავს მაინც და ეს ცოტა არ იყოს, არ არის კომფორტული მისთვის. აბა თქვენ რა სიტუაციაში ხართ? თქვენ შენივრად გრძნობთ თავს, შემოკარგო, შენივრად სამყაროსთან დაახლოებული და ბედნიერად. მას აქვს რაღაცა მიზნები, მიზანი აქვს დასახული. ამ ურთიერთობის დასრულების შემდეგ რაღაცა მიზანი აქვს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო მისი ნაბიჯების გადმოთქმას თქვენკენ. აბა ვნახოთ, ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯის გადმოდგმას როგორ ხედავს ტარო? აბა ვნახოთ. ძალიან ნელა, ძალიან შენელებული, შეიძლება ითქვას, რომ რაღაც მომენტებში უნდა, მაგრამ არა, არ არის ის მონდომება, გესმით? ის მონდომება არ არის და ის მუხტი, რაც არის საჭირო ურთიერთობის აღდგენისთვის. არ არის ამ ადამიანში ის ინტერესი და მუხტი. შეიძლება ითქვას, მისგან გასულია აი ეს რაღაცა პოზიტივი, რასაც ქვია მაგალითად სიყვარული, ურთიერთობის აღდგენა, შერიგება, დათმობა და აი ასეთი ადამიანური პოზიტიური რაღაცა თვისებები. რაღაც აი დროებით მიტოვებული აი ამ გრძნობებისგან. მოდით აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივაში თქვენი მხრიდან ნაბიჯის გადადგმა მისი მიმართულებით. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტიული თქვენი მხრიდან მისი მიმართულებით ნაბიჯის გადადგმა. თქვენი მხრიდან თქვენ ეს ახალი კუთხიდან დაინახეთ ეს პიროვნება, რასაც ადრე ვერ ამჩნევდით. და იცით რა არის? აი ეს არის ტრანსფორმაცია, შეიძლება ითქვას.
თქვენი სული ტრანსფორმაცია, რომ აი გაოგნებული ხართ, როგორი იყო და როგორი ყოფილა თურმე. აი ამ სიტყვებს იტყვით. Და შემდეგ დაიწყებთ თქვენი თავის, როიტყვენ დამშვიდებას, თქვენი სულის კურნალობას, აი თვით შეგნებით, გესმით, თვით შეგნებით. თქვენ თავს ეტყვით, რომ არ არის არაფერი საფიქრალი, არაფერი სანერვიულო არ არის, ეს პიროვნება არ იყო ის, ვინც თქვენ სინამდვილეში გჭირდებოდა და აი ასეთი აფირმაციებით დაუწყებთ თქვენ თავს საუბარს, რომ ის პიროვნება არ იყო სათქვენო. ხო, და აი ასეთნაირად შემოკარგო, რომ იყვენ გამოხვალთ აი ამ ფიქრებიდან. აბა რამდენად იყო ეს ურთიერთობა სათქვენო, აბა როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ტარო, რამდენად იყო ეს ურთიერთობა სათქვენო. აბა ნახოთ. არა, თქვენ სხვა ტიპი იყავით და ის სხვა ტიპია. სხვადასხვა ხართ. თქვენ ხართ ძალიან ისეთი რაღაც ბუნების შვილი, შვიდი, ადამიანური, პოზიტიური და ის არის ძალიან რაღაცნაირი ცეცხლოვანი ტემპერამენტის, ძალიან აქტიური, როგორ გითხრათ, აი მიზნის მისაღწევად, ხო, აი რომ ყველაფერზე რომ წამსვლელია ადამიანი. ხო, თქვენ მოგცათ ამ ურთიერთობამ ნამდვილად დიდი გამოცდილება შეგძინათ. დიახ. და რამდენად კმაყოფილი გზნობთ თავს, აბა. მის გარეშე რამდენად კმაყოფილი გზნობთ თავს, აბა. შევეკითხო კიდევ ერთი ორი შეკითხვა და დავასრულოთ დღევანდელი თაროს გაშლა. მის გარეშე რამდენად კმაყოფილი გზნობთ თავს? მის გარეშე, იცით რა არის, მაინც რაღაცა მომენტებში თქვენი პატივმოყვარეობა ცოტა ხლით და გტანჭავთ და გისურვებთ, რომ აი წარსულიდან გამოხვიდეთ და გაუშვათ ეს ურთიერთობა გაუშვით წარსულში და თქვენ გელოდებათ უფრო ლამაზი მომავალი, დამიჯერეთ მე თქვენ. აი ეს არკანი არის ამისი მანიშნებელი, რომ თქვენ გამოხვიდეთ აი ამ წარსულის წარე, როიტყან აი ძალიან უგემური და უფერული წარსულიდან, რამაც თქვენ აი არასასიამოვნო რაღაცა მოგონებები დაგიტოვათ. ხომ გესმით? მოდით აბა ვნახოთ ის, ასე იგი მისი მომავალი, აბა როგორ ხედავს და რომ მის მომავალს ამ ურთიერთობის დამთავრების მერე მის მომავალს როგორ ხედავს ტარო, აბა ვნახოთ. მისი მომავალი ფინანსური თვალსაზრისით ის კარგად იქნება, მაგრამ როგორც პიროვნულად ის არ არის, იცით, აი სოციუმში მაინცამაინც მისაღები პიროვნება სოციუმისთვის არ არის. არის როიტყვენ აი მარტო მგელი, რომელიც აი ამ სამყაროში ცხოვრობს და რომელიც ცდილობს, რომ რაღაცა თავისებური აი ხასიათით, თუ როგორ გითხრა, თავისებური მიზანდასახულობით და აი ყველაფერზე წამსვლელობით, რომ გაიტანოს თავი. გასვით, ზოგჯერ რაღაცა დიპლომატიას მოიფიქრებს, ზოგჯერ რაღაცა ნიღბებს მოირგებს და ასე შემდეგ. აი ესეთი პიროვნება, გესმით? ესე იგი, ზოგი როგორ ცდილობს ამ ცხოვრებაში თავის გატანას და ზოგი როგორ, ეს პიროვნება ასე ცდილობს თავის გატანას, რომ ერთვენ მოირგოს სხვადასხვა სახეები ცხოვრებაში, მოატყუოს ადამიანები, მოაჩვენოს თავი რაღაცა სხვა პიროვნებად და ასეთნაირად. აი ეს იყო მესამე ვარიანტი, გაიშალა ოშოძე ტარო და ვისაუბრეთ სიტუაციებზე. მესამე ვარიანტშიც, ნუ უბრალოდ მესამე ვარიანტში იყო ცოტა ისეთი არათანაბარი ურთიერთობა
ძალიან შეუსაბამო ურთიერთობა, რომ ვერ ეწყობოდნენ ჩაფიქრებული ეს ორი პიროვნება ერთმანეთს, ქალი და მამაკაცი, ვერ ეწყობოდნენ აშკარად, ვერ ეწყობოდნენ, სხვადასხვა ტიპაჟები იყვნენ, როგორც სადა დედამიწა, აი ისე. აი ესეთი იყო უშოძენ ტარო, რომელიც დღეს გაგიშალეთ, სიტუაციებზე ვისაუბრეთ. მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონება. ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან, რაც თქვენთვისაც კარგია და ტაროსთვისაც. აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577373, რომელიც გამოგადგებათ იმ შემთხვევაში, თუ მოისურვეთ პერსონალურად ტაროს გაშლას. მინდა აქვე დაგემშვიდობოთ, მომავალ შეხვედრამდე.